მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ შევადარებთ ერთმანეთს ძველ პრადოს და ახალ პრადოს. ძალიან მინდა და ამ ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ არ ძველი პრადოს მართვის გამოცდილება არ მქონია, არც ახალის და რეალურად ახალში რეტრო სტილი დაგვიბრუნეს და თითქოს ამოაყირავეს ის ყველაფერი, რაც ამდენი წლის მანძილზე მე პირადად ვხედავდი, იმიტომ რომ პრადოს ვიზუალი დიდად ახალგაზრდებს არ მოგწონდა, მაგრამ უფროსი თაობისთვის ყოველთვის სტატუსის მიმნიჭებელი ავტომობილი იყო. ამიტომ ვნახოთ, რომელი ჯობია ძველი თუ ახალი და რა განსხვავებაა მათ შორის. ძველ მოდელში გვყავს 2004 წლიანი მოდელი, ამის შემდეგ რა თქმა უნდა სხვა თაობებიც არის გამოსული და ჯობდა რომ შედარებით მისი წინა თაობა მოგოყვანა, მაგრამ სამწუხაროდ ეს გამოჩნდა ეს ავტომობილი, მაგრამ შესაძლებლად ესეც კარგია. ამ შემთხვევაში გვაქვს რაღაცნაირი მომრგვალო და აი ესეთი ვიზუალი, რომელსაც ვერ ვხსნი, რატომ მოწონათ ეს ავტომობილები, მინდა და გამეგო ყოველთვის, მაგრამ ვერ ვხსნი ამ ვიზუალის მოწონების მიზეზი რა იყო. ანუ ისიც არ არის რომ აი მამაკაცურია, მამაკაცური ფორმებიც არა აქვს. უფრო დახვეწილია, დახვეწილიც არ არის. არ ვიცი რატომ მოწოდათ ეს ავტომობილები ვიზუალურად. ერთი წუთი დაუძახებ შედარებით სტარიკ ადამიანს, რომელმაც შეიძლება რომ უფრო აგვიხსნას რატომ მოსწოდათ. აი ჩვენი უხუცესიც მოვიდა, შენ გითხარი რატომ მოწონათ ამ მანქანის ვიზუალი? არ ვიცი. სტატუსის მიმნიჭებელი რატო იყო? მთავრობის ხალხსაუბრა და მაგით. რეალურად რო გავიგოთ ეს ავტომობილი რატომ მოწონათ, ჩემი აზრით უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ ვიზუალი კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ძალიან სუბიექტური მცნება ყოველთვის და ვიზუალის შეფასების დროს ადამიანი ვერ იქნება ობიექტური, იმიტომ რომ ყველას ჩვენი გებოვნება გვაქვს. მე არ მომწონს, უმეტესობას შეიძლება არ მოწონს, მაგრამ შეიძლება ქონდა რაღაც მაშინ ისეთი, რატომაც ადამიანებს ეს მოწონათ. ან შეიძლება დათო მართალია და მართლა აი ის თაობა პრადო გვჭირდება და ჩვენ. ან შეიძლება მართლა ის გავლენა იყო ადამიანების ფსიქიკაზე და მაგიტომ მოწოდათ ეს ავტომობილი. სანამ გავივლით ამით, მოდი გადავიდეთ ახალ თაობაზე. ახალ თაობაში Toyota-მ გადაწყვიტა, რომ საერთოდ ამოატრიალოს პრადოს ვიზუალი და შემოგთავაზა აი ეს რეტრო, ჩემი აზრით დახვეწილი ვიზუალი, იმიტომ რომ ეს მანქანა მართლა კარგად გამოიყურება. მე ყოველ შემთხვევაში მომწონს. ჩემთვის უფრო ახალგაზრდულია, შეიძლება ვიზუალი რეტროა, მაგრამ რეტრო რაღაცები ძალიან უხდება ხოლმე თანამედროვეობას. და ჩემთვის ბევრად ახალგაზრდულია ეს ავტომობილი, ანუ ისეთი ვიზუალით ახალგაზრდა ადამიანს შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩემტოლ ადამიანს შეიძლება არ ესიამოვნოს სიარული რა, იმიტომ რომ ხო არ არის რაღაცა თანამედროვე და ეს მართლა თანამედროვეა და სხვათა შორის სოლიდურიც ძალიან არის. ფარები გვაქვს ამ მოდელებში ორნაირი. ერთი არის აი ესეთი განიერი, ასე ვთქვათ, მართკუთხედის ფორმის ფარები და მეორე გვაქვს ასევე მრგვალი, ესეთი მრგვალი ფარებით რო არის. ისიც მომწონს ძალიან, ისიც ძალიან ლამაზია და ესეც ძალიან ლამაზია. ეს მანქანა არის 2.4 ტურბოძრავი, აქვს დაახლოებით 204 ცხენის ძალა, რაც ინფორმაციამ სხვადასხვა ისინი ეწერა, მაგრამ 204 არის ყველაზე ოპტიმალური, რაც მოვიძიე ინფორმაცია, მაგრამ წონა აქვს საკმაოდ დიდი. 2 ტონა ნახევარია დატვირთული წონა ადამიანებით და ასე შემდეგ უკვე თითქმის 3 ტონანზე ადის და რეალურად ძალიან დიდი არის. ამ ცხენის ძალების წონის შეფარდება რომ ავიღოთ საბოლოო ჯამში გამოვა რომ ამ მანქანას წესით სიმძლავრე უნდა აკლდეს. ძველი პრადოს შემთხვევაში აქ გვაქვს 2.7 ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს დაახლოებით 165 ცხენის ძალას და არის ნახევარი ტონით ნაკლები ვიდრე ახალი. ანუ ის იწონის დაახლოებით 2 ტონამდე, 2 ტონა სადღაც დატვირთული წონით კი იქნება 2 ტონა ნახევარი. ისიც არ არის ეს კონკრეტული მოდელიც არ არის მძლავრი და ნახოთ რეალურად როგორი იქნება ორივე სიარულში. ეხლა გადავიდეთ შიგნით სალონი დავათვალიეროთ და ვნახოთ ტევადობა ამ მანქანებში. ჯერ დავიწყოთ ძველი მანქანით. აქ გვაქვს რა თქმა უნდა ძველი თაობის სალონი. ყველაფერი გამოიყურება როგორც ძველმოდურად, იმიტომ რომ საკმაოდ ძველი ავტომობილია და Toyota არასდროს არ გამოირჩეოდა ყოველდღიურ ავტომობილებში დახვეწილი დიზაინით და ძალიან ხარისხიანი მასალებით და შესაბამისად ეს დიზაინი უკვე ჩვენ დროში და ეს მასალები უკვე ჩვენ დროში, რა თქმა უნდა, აღარ არის ისეთი არც დახვეწილი და არც ხარისხიანი. თუმცა არის რაღაცა დეტალები, რასაც ნაფიქრია. მაგალითად, აი აქ გვაქვს რაღაცა ბარხატისებური ნაჭერი გამოყენებული. აი თითქოს სახლში ავეჯს რო აქ გადაკრული, დაახლოებით ეგეთი ნაჭერია აი აქ გამოყენებული. ასევე გვაქვს ეს მაკაგონები ხის, აქაც, იქაც, აი აქ ხელთათმანების ყუთის თავზე და ძალიან მინიმალური ღილაკები გვაქვს. ბევრი არ არის გამოტანილი, რა თქმა უნდა, ბევრია და გადატვირთული არა. მინიმალურად არის რაღაცები გამოტანილი. ძალიან დიდი საჭე გვაქვს Toyota-ში, ბრტყელი, რომელიც საერთოდ არ მომწონს და რა თქმა უნდა გვაქვს ავტომატური გადაცემა და კოლოფი და ამ ავტომატურ გადაცემათა კოლოფში ძველებურად გვაქვს ხილების სისტემა ჩამონტაჟებული.
ანუ რა შეხედავ რეალურად ორ კულისას ვხედავთ. მაგრამ ერთი არის გადაცემა და კოლოფერის და მეორე არის ხიდების. და იძახიან რომ ეს ავტომობილები გამოვლობაში ძალიან მაგრები არიან. ეგ არ ვიცი. ვისაც ყავთ ეს მანქანა თქვენ დაწერეთ კომენტარებში მართლა ეგეთი მაგარი არის თუ არა. აი აქ გვაქვს ორი ცალის საჭიქე, რაც ძალიან კარგი და კომფორტულია. კაი ადგილია ესე იღებ უცებ. რაც შეეხება ადგილს, საკმაოდ დიდია და აი მართლა ისეთი ჯდომა აქვს წეღან და თუ რასაც ამბობ და რომ აი თითქოს ზემოდან ზიხარ, აი ესეთი სამართავი მანქანაა რა. ეს ერთ დაჭდები და დაფიქრდები საქმეზე. აი რამდენი რაღაცა გაქვს გასაკეთებელი და მიდიხარ. და იცებ შეგიძლია რომ აი ესე გადაძახო ადამიანს. ეგეთი ჯდომი გქონდა. აქ რაღაცები უდოს მე პატრონს იმედი მაქვს არ გვიწყენს რომ გამოვაჩინეთ, მაგრამ მინდა და მენახებიდან რომ ძალიან დიდი საბარგულია, აი ძალიან დიდი საბარგულია რა. აი აქ თავისუფლად დაჯდება ადამიანი, სადღაც რომ მიდიხარ და ორი ადამიანი დაჯდება და კარი დაიკეტება და რამე რო იყოს, ქუჩაში არ დატოვებ ვიღაცას და იმგზავრ. კაი, ეხლა გადავიდეთ ახალ თაობაზე. ბიჭი, თუ შეიძლება რომ უკან გადახვიდეთ, ბიჭი. რა თქმა უნდა აღინიშნოს რომ აქ უფრო დიდი სივრცეა და აი აქ უკვე ძალიან ბევრი ღილაკი გვაქვს. საჭეზე გვაქვს უამრავი ღილაკი. აი არ ვიცი, კიბორგია ეს საჭე არ არის, რომ შეხედავ, გეგონება რომ ფილმიდან გადმოსული კიბორგია. აქაც გვაქვს ეს მოუდების შეცვლის არის. აქაც გვაქვს ღილაკები, აი აქაც გვაქვს ღილაკები და ელექტრული ისინი უკვე იქ რაც კულისაზე იყო, აქ არის უკვე ელექტრულად ღილაკებზე გადმოტანილი ყველაფერი. აი აქ გაყოლებაზე სულ ღილაკებია ქვემოდაც და ზემოთაც. აქაც გვაქვს კამერის და აუდიოს რაღაცები და ამ მანქანას აქ HDMI კაბელის პორტი. ოღონდ ასეთ რაღაცას პირველად ხედავ ავტომობილში, რომ HDMI სადმე გინახავს ილია? ორი საჭიქე გვაქვს აქ, რა თქმა უნდა, და არის აი ესეთი სათავსო. აი ამას რო დააჭერ ხელს, აქედან უკვე უბერავს კონდიციონერი და აციებს აქაურობას. ძალიან კაია. აი ეს უკვე არის საპიკნიკე და სამოგზაურო მანქანა, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით, რასაც უყურებთ, მაგრამ აუცილებლად უნდა გავიაროთ, რომ საბოლოო დასკვნა დავდოთ. სარკე არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს აქ კამერა. აქვს რა თქმა უნდა კრუიზ კონტროლი, ასევე ზოლების კონტროლი. ეს არის ხმის აწევდაწევა, რომელიც საერთოდ არ გავს ხმის აწევდაწევას, ისე არის. ან ძალიან უნდა დააკვირდე, რომ მიხვდება ყველაფერს და აი აქედან არის უკვე drive mode-ები. drive mode-ებში გვაქვს eco, ნორმალი და სპორტი. სიმართლე რომ გითხრათ, დიდად რამე იცვლება თქო ნორმალი და სპორტში გადასვლაზე, დიდად არაფერი არ იცვლება. რა თქმა უნდა, როგორც ყველა ავტომობილს უფრო ასე ვთქვათ, ფიცხი უხდება შედარებით გაზის პედალი. მაგრამ რო თქვა რამე დიდ განსხვავებას გვაძლევს, არა. ამ ავტომობილს წვა დაახლოებით ახლა კი წერია 12.9 ლიტრი, ანუ 13 ლიტრი, მაგრამ თავისუფლად დაწვავს 15 ליტრს მისი წონიდან გამომდინარე. აქედან უკვე გადავდივართ, რომ შევარჩიოთ როგორ საფარზე გვინდა სიარული. დირთი რა ჯანდაბა არის ვერ გავიგე, სავარაუდოდ ხრეში. იგულისხმება ქვიშა, ტალახი და ღრმა თოვლი. ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო. რო იძახით ხოლმე ჩინური მანქანები აპიარებ და ასე შემდეგ. შეგერთი არაფერს არ ვაპიარებ და მე მეორე. რეალურად აი ეხლა ამ მანქანაში მე რაც არ მომეწონა არის ის, რომ აი ამ ყველაფერს რო თავდი და ვათვალიერებდი, თითქმის ერთი და იგივე ნახატები გამოქონდა ყველაფერს. ანუ წესიერ ვერ გაიგებ რა რისთვის არის. კი, მესმის შეიძლება არ გჭირდება, იმიტომ რომ აწერია და რაღაცა უნდა დაგიხატოს, მაგრამ ხომ მაინც ახატებს, ანუ ხომ ილუსტრაცია ხომ მაინც გამოგაკაც წესიერად გააკეთ. ანუ ახლა ჩინურ მანქანაში BYD მაგალითად ჩაგიმონტაჟებ და თოვლი რო არის, რაღაცა თოვლის რეჟიმზე რო გადადიხარ, სადღაც ხარ მთებში, სადაც დიდი თოვლია, თოვს ბარდნის და ასე შემდეგ. ტალახზე ის რომ მანქანა ტალახში ისვრება და ბევრი ის არის და აქ რეალურად ვერ გაარჩევ ერთმანეთისგან რა არის, უბრალოდ უნდა წაიკითხო. გვაქვს მოცურების გათიშვის ღილაკი, რა თქმა უნდა, როგორც ყველა თანამედროვე მანქანაზე. ასევე ხიდების ბლოკირების ღილაკი, რომ დაბლოკოს 4-ვე ხიდი. მხოლოდ უკანა ხიდის დაბლოკვის საშუალებაც გვაქვს და ილიას რო ვკითხოთ მაგარია, იმიტომ რომ ვიდრიფტავებთ, ტაფი ბარი. ანუ ეს არის რომ რეალურად მაქსიმალურად გათიშოს და თავისუფალ იმაში გაუშვას სხვადასხვა ცალ-ცალკე თვლები. გვაქვს მაღალი გადაცემა და დაბალი გადაცემა რეჟიმები. აი ეს მონიტორი აქ როგორც არის აქ ჩასმული. გადმოდის მაჩვენებელთა დაფაზე და საბოლოო ჯამში კარგ ვიზუალს ქმნის. უბრალოდ განცდა დიზაინში ისე არის ეს ყველაფერი ჩასმული, ეს პლასმასები ისე არის გაკეთებული. იცით რას გავს?
აი თაში სიარული ვისაც ევასება. იმათ აქვთ ხოლმე ტელეფონები, რომლებიც ქარხნულად გამოდის кейსში. აი მე-9 სართულიდან რომ გადმოაგდო რო არ ტყდება. აი ეგეთ იმას აძლევს თითქოს რომ აი кейსში არის რაღაც ანუ ეს მანქანა ვიზუალურად თავიდან ბოლომდე არის აი ისეთ ადამიანს მახსენებს ეგრევე წარმოვიდგენ აი ამის მე პატრონად რომელსაც აწვია მთის ბოტასი უეჭველი North Face-ის ზმანის ფანი არის და სუმაგით მოძრაობს და აი თბილისში ყოველდღიურად საქმეზე რო დადის მაშინაც მთის ზმანთან თხელი თერმოკურტკით და ბევრჯიბეებიანი შარვალით და მთის casual ბოტასით და ეგეთი რაღაცეებით რო დადის აი ეგეთი ტიპის მანქანას მაგონებს ჩემს წარმოსახვეში რატომღაც აი რო ვუყურებ ესეთ დეტალებს ჩემთვის ეგრე არის რა შეიძლება ვთქვიდეთ თქვენ საერთოდ სხვანაირ ადამიანს წარმოიდგენთ ვიდეოზე როცა მანქანას შეხედავთ მაგრამ თითქოს ახლა რო ვუყურებ ეგეთი ტიპის მანქანა არის უფრო ახალგაზრდულზე გათვალეს და ხო რატომღაც კაია მომწონს. რაც შეეხება უკვე მონიტორს, აი მონიტორიც თავიდან ბოლომდე როგორ არის იცით გადაწყვეტილი ლიშბი გაძლოს და იმუშაოს დიდხანს და მაგრად და საერთოდ არ არის არც ფერებზე ნაფიქრი და არც დიზაინზე და არაფერზე. უბრალოდ წერია დებილურად. აი ეს არის კომპასი გვაქვს. ამ მანქანას რა თქმა უნდა რომ გქონდეს კომპასი, იმიტომ რომ არის საოფროუდო და სამოგზაურო მანქანა და გჭირდება. აი აქაც აი მაგალითად არაფერი საერთოდ ჩანახატიც კი არ არის გამოტანილი, უბრალოდ წერია. რაღაც წარწერა აუდიოზე და всё. აი არაფერი არ არის რა. საერთოდ არაფერზე არ აქვს ნაფიქრი და გაკეთებული. ერთი სურათიც კი არ არის მთელ ასე ვთქვათ მულტიმედიაში და ხო, ანუ ეგეც მაგ განცდას მიქმნის, რომ უბრალოდ მთაში სასიარულო ავტომობილია. და ისეთი ტიპის ავტომობილია, როგორც წეგან დავახასიათე. აი კაცებში რომ ირაკლი არის, აი ეგეთი ტიპი, ოღონდ კაკაბაძე არა, მეორე ირაკლი რო არის, აი ეგეთი ტიპის მანქანა არის ეს. და წავედით ახლა მთავარზე. ნახოთ თუ როგორ დადიან ეს ავტომობილები და ყველაზე მეტად ეს მაინტერესებდა სხვა შორის ამ ავტომობილში რა. იქიდან გამომდინარე რომ ეს ავტომობილები არის რამაზე და არის უფრო უგზოობისთვის ვიდრე ქალაქში სასიარულოდ, მაინც რატომ ეკომფორტულებად ამ მანქანით სიარული ქალაქში. არა, ძალიან რბილად გადადის. ხო, ну, ქანაოთ, მაგრამ რბილია რა, ის განცდა არ გაქვს, რომ ინგრევა მანქანა. ხო, ну, Toyota-ს რყევა აქ. მაგრამ უფრო მოველოდი, იცი? სიმართლე რო გითხრა, უფრო მეტ რყევას და დისკომფორტს მოველოდი. მე ხადავი ამ ხელ მანქანისთვის და რამის კვალობაზე, ეხა ეს ძალიან ირწევა? არ ირწევა ძალიან. ვა! ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული ვარ ეხლა მართლა. არ მოველოდი, მართლა არ მოველოდი. დისკომფორტს მიქმნის პატარა ძრავი. ძალიან მიქმნის დისკომფორტს მე პირადად, იმიტომ რომ დიდი ძრავი ამ მანქანაში ბევრად კომფორტული იქნებოდა რა. ძალიან რბილად და დისკომფორტის გარეშე გადადის. აჰა, საოფროუდო ხო გინდოდა? აქ თუ არ ჩავიდა, აბა სადღა ჩავა. არა, ბიჭო, ძალიან თავისუფლად გადადის. შეიძლება ხა მაგრა დავქციონ, იმიტომ რომ ამ მანქანისთვის ეს არაფერი არ იყოს, იცი? ხალხო, ვინც სადაც გამოცდილი ყავთ ეს მანქანა ოფროუდზე და იცით რომ ამ მანქანისთვის ეს არაფერი არ არის, არ დავქცინოთ. იმიტომ რომ ჩვენ არ ყავს გამოცდილი, პირველად ტესტავთ, თან უცხო ადამიანის მანქანაა. 2004-2005 წლებში საქართველოში რომ მოძრაობდი, ხო? ეს მანქანა იმ დროში რა, ისეთ ავტო ბაზარზე რა არჩევანიც ჰქონდა, იმისთვის ძალიან კაი ვარიანტი ყოფილა, იმიტომ რომ გამოვლობა ახლა მართლა კარგია. ესეთი ადგილები მარტივად გადაიარა ამ მანქანამ. არ იყო ეს ვერ იტყვი რომ რაღაცა ძალიან პატარა ის იყო რა. პარკეტის ჯიპით ახლა ვერ იზავდი ამ ყველაფერს. კარგი, მოდი ახლა უკვე ახალი პრადო ვნახოთ როგორ დადის.
შიგნიდან როგორი განცდა, იცი? ანუ ვიწრო მანქანა, კი, ამაგ გაბარიტს ახი ხო, მაგრამ ცხვირი გრძელია, რაღაცნაირი დიდია. ეგეთი შეგრძნება გაქვს. ცოტა სხვანაირი იყო ეს ბუგაროგი. რა არის ეს? ეს ყველაფერი იქ არ იგრძნობოდა, რა არის ეს? მანქანა არ იტყობს რეალურად ხმები და ისინი არ მოდის, არ ინგრევა, მაგრამ როგორი შეგრძნება მრჩება, იცი? თითქოს მძიმე რო არის, მაგიტომ რო გადადის ბუგაროგზე, ანუ ვარდება რა, აი, იმენა ვარდება საბურავი. ძიმედ ვარდება საბურავი და იგრძნობა ეგ და არასასიამოვნოა. ამასაც რა თქმა უნდა, ძრავის მოცულობა პატარაა და არ ყოფნის და ვისურვებდი რომ დიდი იყოს. დიდი ძრავი რატო არ ევასებათ თანამედროვე სამყაროში ვერ ხვდები რა. რაღაცებზე რო გადადის, ხო უნდა კონდეს უკუგდებები, ეს ზედმეტად აკეთებს, ესეთ რაღაცებს აკეთებს გონია. გავიგე რომ ესეც ოფროუდისთვის არის, მესმის გასაგებია რომ ამისთვის შექმნა Toyota-მ. გავიგე. მაგრამ ხო შეიძლება მიაღწიონ იმას რომ 100 არ იქანაოს. ვერ ვიტან მანქანა რო ქანაობს. აი აქ. შვენივრად აიარა იმან. მინდა გითხრა. საწავიდე მეთქე. არ გადოს ეგ მე. აი, გადადექი კალიაში. აჰა. იმან გადაო? არა. არა, ეს რო დაბალია? ხო. აუ, მე გადავები. ხო, დაბალია რა პონტია. არა, ოფროუდისთვის ესეც კარგია, მაგრამ კლირენსი აშკარად იმას უფრო მაღალი აქვს. საბოლოოდ რო ვთქვათ, ამ ორ ავტომობილს შორის განსხვავება მე პირადად შეიძლება ახლა მივწდები. შეიძლება ეს არ არის რუბასოვანი ტესტი, კი ბატონო, ვიცი, მაგრამ ჩემთვის პირადად ძველი პრადო უფრო ნაკლებად ირხევა გზაზე და უფრო ნაკლებ რაღაცებს აკეთებს სავალი ნაწილი ვიდრე ეს. ეს თითქოს ზედმეტ მოძრაობებს აკეთებს, როცა გადადის უგზოობაზე, ცუდ გზაზე, ბუგაროკებზე და ასე შემდეგ და ასევე იქიდან გამომდინარე ნახევარტოვით მეტია ძიმედ ვარდება და ჩემთვის ეგ დისკომფორტია. რაც შეეხება გამოვლობას, ჩემი ორივე მანქანაზე ვიჭექი და მე რომ მართე ორივე მანქანა, ძველ პრადომ უფრო მარტივად და თავისუფლად გაიარა და მეც უფრო რაღაცნაირად თავდაჯერებულად ვიჭექი. თითქოს ხედვაც უფრო მეტი მქონდა იმაზე, ვიდრე ამაზე, მაინც არა მაქვს რა, თლად კარგი სიფრცისის შიგნიდან. და ცოტა იმისკენ უფრო გადავიხარე, მაგრამ სხვა შემთხვევაში ვიზუალი, სალონი, ოპციები, რავი, აი რაც აქ ამ მანქანას ყველაფერი ძალიან მომწონს. მართლა ყველაფერი ძალიან მომწონს. იმიტომ რომ დახვეწილია გარედანაც ვიზუალურად ძალიან მომწონს, სოლიდური თანამედროვე ახალგაზრდა ადამიანიც რომ აი ძალიან მოიხდენს, ეგეთი ვიზუალის ავტომობილია. შიგნიდანაც მომწონს, ზედმეტი ფერები და რაღაცები არ არის გამოყენებული. კი, ბევრი ღილაკებია ძალიან, მაგრამ ეს ღილაკებიც კარგად არის ჩასმული დიზაინში და ერთ ფერში რო არის ლამაზად არის და ასევე ლამაზი განლაგება აქვს. მოუდებს რაც შეეხება საკმარისად ბევრი მოუდი გვაქვს თანამედროვე მანქანებში რაც გვჭირდება თითქმის ყველაფერი აქვს ანუ ქვიშის, თოვლის, ტალახის და ასე შემდეგ აქვს ყველაფერი. ასევე სალაშქროთ და სამოგზაუროთ ამ ავტომობილს ყველაფერი აქვს. ანუ ერთადერთი მინუსი რაც არის, რომ ჩემნაირ ადამიანს არ უნდა ყავდეს.
იმიტომ რომ მე ავტომობილისგან სხვა რაღაცებს ვითხოვ და სხვა რაღაცები მომწონს ავტომობილში. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო და მინდა გთხოვოთ რომ ჩემი არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ წინ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი პროექტები გველოდება და კიდე დამიწერეთ რა მანქანების შედარებებს ისურვებდით. ჩემი აზრით კი საბოლოოდ რო შევაჯამოთ, პრადოს მართლა აქვს ის რაღაც რაც ადამიანებს მოწონთ, რა ის პეცი რაღაცა მართლა აქვს, რაც მეც დავიჭირე, ზუსტად ვერ ვხსნი აი კონკრეტულ პეცს, მაგრამ რაღაცა მეც დავიჭირე და ასე ვთქვათ, კი, არის მასში განსაკუთრებული რაღაც. უბრალო ის არ არის, რომ აი პროსტა მოწონთ და არიცი რატომ მოწონთ. არა, რაღაცა არის. და ამ შემთხვევაში რეალურად ძველმა პრადომ ბევრად უფრო გამაოცა. ახალზე უფრო შენიშვნები მაქვს, იმიტომ რომ ახალია და დახვეწილი უნდა იყოს და ძველმა პრადომ ნამდვილად დაიმსახურა ჩემი გაოცება. გამოიწერეთ ჩემი არხი და არ დაგავიწყდეთ, რომ დებილობა კომენტარი არის მომგებიანი.